საღამო მშვიდობის ეთერშია გამოკითხვა ნათია მიქიაშვილთან ერთად. რევოლუციის თარიღის დანიშნვის შემთხვევაში მიიღებთ თუ არა მასში მონაწილეობას? გთხოვთ აქტიურად ჩვენს ვებმისამართზე www გამოკითხვაჯი და დაგვირეკოთ პირდაპირ ეთერში ტელეფონის ნომერზე 317-994. სახალხო კრება რევოლუციისთვის ემზადება, როგორც სახალხო კრების აღმასრულებელი საბჭოს წარმომადგენელმა ნონა გაფრინდაშვილმა განაცხადა. აღდგომის შემდეგ ისინი გამოაცხადებენ დაუმორჩილებლობის კონკრეტულ თარიღს. მისი განცხადებით ეს გადაწყვეტილება აღმასრულებელმა საბჭომ მიიღო. 24 საათიან რეჟიმში მთელი საქართველოს მასშტაბით გამოცხადდება მობილიზაცია და ბრძოლის საბოლოო ეტაპს დაიწყებენ. მანამდე ნინო ბურჯანაძემ სიტყვით გამოსვლისას განაცხადა, რომ ქვეყანას დღეს სამწუხაროდ რევოლუცია სჭირდება და თუ სხვა გამოსავალს არ დაუტოვებენ ხელისუფლების წარმომადგენლები ხალხს, ამისთვის ისინი მზად იქნებიან. ოღონდ ეს უნდა იყოს მშვიდობიანი. არასდროს არ არის გვიან ხალხის სამსახურში ჩადგომა. ჯარს და პოლიციას მიმართავ. ემსახუროს ხალხს და არა ხელისუფლებას, განაცხადა ბურჯანაძემ და აღნიშნა, რომ დარწმუნებულია ჯარი და პოლიცია ხალხის მხარეს დადგება. საქართველოს დასავლური ფასეულობებით შეფუთული ბოლშევიკები მართავენ. საქართველოს ხელისუფლებაში მოდერნიზებული საბჭოთა კავშირის წარმომადგენლები არიან. მთელს მსოფლიოს უნდა გამაგებინოთ, რომ ქართველი ხალხი ამას არ შეეგუება. ამ ხელისუფლების მოშორების შემდეგ ქვეყანას გამთლიანების შანსი გაუჩნდება. გაჩნდება შანსი შეიქმნას სამუშაო ადგილები. დარწმუნებული ვარ, ეს ბრძოლა ხალხის წარმატებით დასრულდება, განაცხადა ბურჯანაძემ. მაშინ ასე ჩვენი დღევანდელი შეკითხვა შემდეგნაირად ჟღერს: მიიღებთ თუ არა რევოლუციის თარიღის დანიშნვის შემთხვევაში მასში მონაწილეობას? მე კიდევ ერთხელ გთხოვთ, აქტიურად ჩვენს ვებმისამართზე 3W გამოკითხვაჯი და დაგვირეკოთ პირდაპირ ეთერში ტელეფონის ნომერზე 317-994. მაყურებელი ხაზზე საღამო მშვიდობისა გისმენთ. ნათია, საღამო მშვიდობისა. საღამო მშვიდობისა. განა მივიღებთ მონაწილეობას, ნათია. პირველები წავალთ ქალები, პირველები. კაცემა თუ დაიხიეს, რო იყო რამდენიმე ხა, პირველები წავართ ქალები და მონაწილეობაც მივიღებთ. არ გეშინიათ ქალბატონო რევოლუციის? ბატონო? არ გეშინიათ რევოლუციის? არაფრის არ მეშინია. არც იმ შედეგების თქვა, რომელიც შეიძლება რევოლუციის შემდეგ დადგეს? არა, რა, ეხლა ჩემზე ჭკვიანები არიან იქ, ჩემზე ჩამოყალიბებული ხალხი და ისინი გადაწყვეტავენ. როგორც გადაწყვეტავენ, ისე იქნება. თქვენ როგორ ფიქრობთ, რევოლუცია, რომელიც მოხდა საქართველოში 2003 წელს, იყო თუ არა წარმატებული? ბატონო? იყო თუ არა წარმატებული რევოლუცია, რომელიც მოხდა 2003 წელს? არა, არ იყო წარმატებული და ჩემი თავით ვერ მიმიღია მონაწილეობა, ისა ვერ მიპატიებია, რომ მივიღე მონაწილეობა იქ. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ ჩვენს დღევანდელ შეკითხვას: რევოლუციის თარიღის დანიშნვის შემთხვევაში მიიღებთ თუ არა მასში მონაწილეობა? შემდეგი მაყურებელი ხაზზე საღამო მშვიდობისა გისმენთ. საღამო მშვიდობისა. გამარჯობა. მე უცნობად მივიღებ მონაწილეობას და მოუხმობ მოხუცებს, პენსიონერებს, მოტყუებულ პენსიონერებს, პირველი ჩვენ უნდა დავდგეთ. თუ ტყვია, პირველი ჩვენ უნდა მოხვდეს. აქვს თქვა რა თქვენთვის მნიშვნელობა, თქვა ვინ იქნება პირობითად რამ რევოლუციის ორგანიზატორი? მიშობა. ანუ პოლიტიკურ ლიდერებს გულს. არავით არ გინდ ჩავანათეშულაშიმა დაგვიძახოს, გინდ ქალბატონო ნინო ბურჯანაძე ჩვენ გავალთ. გასაგებია. არა, გასაგებია. თავი არა, ეს ხალხს უნდა წავიდნენ. გასაგებია თქვენი პოზიცია ამ საკითხებზე. სასაუბროდ გადაცემის მეორე ნახევარში სტუმრად გვეწევა სახალხო წარმომადგენლობითი კრების ერთ-ერთი ლიდერი ბატონი ირაკლი ბათიაშვილი. შემდეგი მაყურებელი ხაზზე საღამო მშვიდობისა გისმენთ. საღამო მშვიდობისა. გამარჯობა. გახლავართ აფხაზეთიდან დევნილი კერძო სექტორში მცხოვრები. ჩემისთან არის 120,000. მზად ვართ მივიღოთ მონაწილეობა. ეს ის ხალხია, რომელსაც არაფერი მიუღია არასოდეს და არც არავის გახსენებია. ჩვენ მოთმინებით ველოდებით 24 რიცხვს, როცა გამოვა კობა სუბელიანი და რა სიტყვის ჩვენთან მიმართებაში. მზად ვართ მივიღოთ აქციებში მონაწილეობა. ქალბატონო, რევოლუციის შედეგები ხშირ შემთხვევაში უკონტროლო არის ხოლმე. როგორ ფიქრობთ? სულ შევეწირო. მზად ვარ. მადლობა. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ, ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994. გთხოვთ აქტიურად და საკუთარი პოზიცია დააფიქსიროთ კითხვასთან დაკავშირებით. რევოლუციის თარიღის დანიშნვის შემთხვევაში მიიღებთ თუ არა მასში მონაწილეობა? შემდეგი მაყურებელი ხაზზე საღამო მშვიდობისა გისმენთ. ალო, გამარჯობა. გამარჯობა ეთერში. აუცილებლად მივიღებ და თან ძალიან ბევრი რა, მთელი ოჯახი შემადგენლობით ინვალიდების უყველა გავალთ. ქალბატონო, წინამაყურებელსაც კითხე. წინამაყურებელსაც კითხე. ანუ როგორ ფიქრობთ, თქვა, ითვალისწინებთ თუ არა იმ შედეგებს, რომელიც შეიძლება რევოლუციას მოხვას? ეს შედეგები ხშირ შემთხვევაში უკონტროლო ახალი. რევოლუცია არ იყო, რო 2003 წელს რო მოხდა, ის არ იყო რევოლუცია. ეს იყო გარიგება და შევიდა პირდაპირ პარლამენტში. თავისუფლად ჩამოიყვანა ხალხი ავტობუსებით და ყველაფერი, არაფერი დაბრკოლება არ ყოფილა. ეს რა რევოლუცია იყო?
გადააბარა ხელისუფლება და თქვენც იგივე შეკითხვას დაგისურთ რომელიც ერთ-ერთ მაყურებელს დავუსვით თუ შეგიძლიათ გამეცეთ პასუხი და თუ გაქვთ სურვილი აქვს თუ არა თქვენთვის მნიშვნელობა თქვათ ვინ იქნება ბჭყალებში ამ რევოლუციის ორგანიზატორი ის რო რვიანია თუ ცხრიანია ეგ არის ფარისეული ოპოზიცია ხალხის მოთხოვნებს სულ არ აკმაყოფილებენ ეგენი ვერ გავიგე გარიგებაში არიან შესულები თუ რა არის გასაგებია გასაგებია თქვენი პოზიცია მადლობა ზარისთვის მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ გადაცემის მეორე ნახევარში სტუმრად პირდაპირ ეთერში ამ საკითხებზე სასაუბროთ გვეყოლება ბატონი ირაკლი ბათიაშვილი შემდეგი მაყურებელი ეთერში საღამო მშვიდობისა გისმენთ გამარჯობა ეთერში ხართ რატომ ქალბატონო რატომ და აი ესეა საჭირო სად იყავით 2003 წელს თუ შეგიძლიათ რომ მიპასუხოთ ან თუ სურვილი გაქვთ ძალიან ნანობ ძალიან ნანობ მაგრამ რა ვქნა ანუ იყავით ვარდების რევოლუციისას იღებდით მონაწილეობას. როგორ ფიქრობთ, რამდენად წარმატებული იყო სულ რაღაც ახლა ხანს მომხდარი რევოლუციის შედეგები ქვეყნისთვის? წარმატებული რა ყოველ შემთხვევაში უნდა მივიღოთ მონაწილეობა და გასაგებია. გასაგებია მადლობა ზარისთვის. მე ამ დროისთვის მოგახსენებთ ჩვენს ინტერნეტ მონაცემებს. გამოკითხულთა 74% ამბობს, რომ რევოლუციის თარიღის დანიშნვის შემთხვევაში ის მიიღებს მასში მონაწილეობას. 17% ფიქრობს, რომ არაპირებს ამ რევოლუციაში მონაწილეობის მიღებას, ხოლო პასუხი ამ შეკითხვაზე არ აქვს გამოკითხულთა თითქმის 8%. შემდეგი მაყურებელი ეთერში საღამო მშვიდობისა გისმენთ. საღამო მშვიდობის. დიახ, გისმენთ. აუცილებლად მივიღებ მონაწილეობას. რატომ ქალბატონო? რატომ დაიხჭვით პენსიონერები მენაგვეებად ვიკეთით მენაგვეები. საინტერესოა ჩემთვის ძალიან პენსიონერების პოზიცია. მიუხედავად იმისა, მაინც აპირებთ რევოლუციაში მონაწილეობის მიღებას, რომ თქვა სექტემბრისთვის კიდევ არის დაპირება, რომ გაიზარდება პენსია. რა პოზიციაა? ჩემო კარგო, 40 წელი ვიმუშავე და 7 ლარს მიმატებს? დიახ. ეს არის პოზიცია, ეს არის დაცინვა. მადლობა. ამ სიხარულით ფრენით და მივქარე როცა ვარდების რევოლუციაზე წავედი. მადლობა ზარისთვის მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994 ნებისმიერ თქვენგანს აქვს საშუალება პირდაპირ ეთერში საკუთარი პოზიცია დააფიქსიროს ტელეკომპანია მაესტროში ზარები არ ფილტრება და შესაბამისად თქვენი აზრის გამოხატვის საშუალებაც არ იზღუდება შემდეგი მაყურებელი ხაზზე საღამო მშვიდობისა გისმენთ გამარჯობა ეთერში ხართ გისმენთ ეთერში ბრძანდებით შეცდა სამწუხაროდ ამ მაყურებელთან კავშირი, მაგრამ შემდეგი მაყურებელია ხაზზე საღამო მშვიდობისა გისმენთ. მაყურებელია ხაზზე საღამო მშვიდობისა გისმენთ. გისმენთ ეთერში ხართ. ალო. ტელევიზორს ჩაუწიეთ თუ შეიძლება. კი ბატონო. კი ბატონო, ახლავე. კი ბატონო, ახლავე. ჩემო კარგო. დიახ, გისმენთ. აუცილებელია რევოლუცია. აუცილებელია. რატომ არის? რისთვის არის აუცილებელი ქალბატონო? იმიტომ ეს ყველაფერი თამაში არის ზღაპარი. ანუ თქვენ ფიქრობთ რომ ანუ ხელისუფლების შეცვლა გინდათ და იმიტომ ხართ თქვა ამ შემთხვევაში რევოლუციის მომხრე. ხელისუფლების შეცვლა იმიტომ მინდა რომ არ ისევიან კარგად თორე განემდოქია რომ მე უნდა მოვიდე ხელისუფლებაში. გასაგებია. თუ ითვალისწინებთ იმას რომ რევოლუციის შედეგები ხშირ შემთხვევაში არის უკონტროლო. მშვიდობიანი რევოლუცია არავით არის სროლა და არავით არის ხალხის ხოცვა. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ჩვენ ტელეფონის ნომერს 317-994. შემდეგი მაყურებელი ეთერში საღამო მშვიდობისა გისმენთ. გამარჯობა ეთერში ხართ. საღამო მშვიდობისა. დიახ, გისმენთ. ალო. გისმენთ ეთერში ბრძანდებით, ქალბატონო. ეს არა, სხვა საკითხთან დაკავშირებით მინდა გამოხატოთ ჩემი აზრი. ტერან ქალბატონმა დარეკა და თქვა, რომ კერძო სექტორში მაცხოვრებელი 130,000 აფხაზეთიდან ტოლი ვართო. დიახ. და სულ ყველანი მივიღებს რევოლუციაში მონაწილეობას. ეს სად იყო ეს 130,000 კერძო სექტორში მაცხოვრებელი ტოლი? როდესაც დევნილად ყრიდნენ და ისე აი რა სექციოდნენ. მაშინ არ უნდა დადგომოდნენ იმ დევნილებს გვერდით მაგათ იმ რევოლუცია? გავიგეთ თქვენი მოსაზრება ამ საკითხზე. ამერიკელები ზუსტად იმ პათოსის ხალხი გაჭრებულ ადამიანებს გვერდში არ უდგებიან და თურმე რევოლუცია უნდა. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა პოზიცია გაქვთ? არაფრის გამკეთებლები, ეგრე რა პოზიცია გაქვთ შეკითხვასთან დაკავშირებით? ები 10 და 20 ლარზე გაიყიდებიან. თქვენ რა პოზიცია გაქვთ? დაანებო რევოლუცია, ზუსტად ისე იყებენ, როგორც იყო 2003 წელს. არც მაშინ გასულა რევოლუცია. სამწუხაროდ თქვენი ხმა წდება, ქალბატონო პირდაპირ ეთერში წდება თქვენი ხმა, ამიტომ იძულებული ვართ შეწყვიტოთ თქვენი სატელეფონო ზარი. შემდეგი მაყურებელი ეთერში საღამო მშვიდობისა გისმენთ. გამარჯობა ეთერში ხართ.
ეთერში ბრძანდებით საღამო მშვიდობის. კი ბატონო ისმის. ეს რუსია საქმეა რევოლუციაზე ჩამო. დიახ. რევოლუცია ყველა შემთხვევაში საჭიროა. რატომ რისთვის არის საჭირო? იმიტომ რომ გევანდელი მოხდება პრეზიდენტის ჩათვლით. დიახ. აპარტიეთა არაკორექტული გამო ესენი არის ნედაცემული ღორები. გედა. და მათი დამხობა ყველა შემთხვევაში ყველა ფორმით გასაგებია, მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994. რევოლუციის თარიღის დანიშნვის შემთხვევაში მიიღებთ თუ არა მასში მონაწილეობას, გთხოვთი აქტიურად ამ შეკითხვასთან დაკავშირებით. ასევე ჩვენს ვებმისამართზე სამი დაბლო გამოკითხვა ჯი შემდეგი მაყურებელი ეთერში საღამო მშვიდობისა გისმენთ. გამარჯობა, ეთერში ხართ. ამ დროის შეცვლა სამწუხაროდ ეს სატელეფონო ზარის, ამ დროისთვის მე ინტერნეტ მონაცემებს მოგახსენებთ. გამოკითხულთა 77% თანხმობას ამბობს რევოლუციის თარიღის დანიშვის შემთხვევაში მასში მონაწილეობაზე. 15% გამოკითხულთა თითქმის 16% ამბობს, რომ რევოლუციის თარიღის დანიშნის შემთხვევაში ისინი მასში მონაწილეობას არ მიიღებენ, ხოლო 6%-ს ამ შეკითხვაზე პასუხი არ აქვს. შემდეგი მაყურებელი ეთერში, საღამო მშვიდობისა გესმით. კი ბატონო, გესმით. ეხლა რა შეეხება 2013 წლის რევოლუციას? ეს რევოლუცია არ გახლდათ. ეს იყო ბუშის ხელდაცვით, სოროსის ფულით და შევარნაძის ხელის შეწყობით დაადგმული სპექტაკლი ჩაიზდალებით რომ დამთავრდა. ეს ერთი. მეორე, რაც შეეხება სახალხო კრებას, მე თავიდან ბოლომდე მოусვინე გუში მაგად გამოსვლას. ქალბატონ ნონას იქარო თქვი რომ ჩვენ რევოლუციით ვიწყებთო. ეს არისო ბოლო შანსიო. ვიწყებთ მშვიდობიანად, დაველოდებით რომ მშვიდობიანად წავიდნენ და თუ არა მე როგორ რევოლუციაა, რაც შეეხება ჩვენს მონაწილეობას. მე ხოთ ამის რომ პენსიონერი არ, უბრალოდ ფიზიკურად არ შემიძლია, შეზღუდული ვარ თორე ნამდვილად დავდგებოდი, იმიტომ რომ რა დამჩა მე რომ გასაგებია. მომიშვია გენცოლი ერთი. ალო. კი ბატონო, ეთერში ხართ. დაასრულე. ეხლა რა შეეხება რევოლუციას სიცხლის სისხლის ცხვრის გარეში არ გამოვა. როგორ ქრისტემ დაღვარა სისხლიდან ჯვარსა და კაცობრიობა. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994. შემდეგი მაყურებელი ეთერში, საღამო მშვიდობისა გისმენთ. სამწუხაროდ გათიშა მაყურებელმა, როგორც კი პირდაპირ ეთერში შემოვიდა. შემდეგი მაყურებელი ხაზზე, საღამო მშვიდობისა გისმენთ. ალო. გამარჯობა, ეთერში ხართ. ეთერში ვარ. კი ბატონო. ქალბატონო, ამათ არ ყოფნის ათასობით ლარები და ჩვენ 90 ლარი გვეყოფა პენსია. ამაზე ხო უნდა იფიქროს ხალხის მიმართ? ხალხი ხო უნდა ამოუდგეს გვერდზეგაც? თქვენ როგორ ფიქრობთ, რევოლუციის თარიღის დანიშნვის შემთხვევაში მიიღებთ თუ არა მასში მონაწილეობა? რევოლუცია მაინც არაა, იმიტომ ხალხია ცოდვა. ხალხი უმწეო ხალხი დაიღუპება ამ რევოლუციაში. ესენი არინდობს არავის, ხომ ხედავთ ამას? გასაგებია. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994 და ასევე გთხოვთ აქტიურად ჩვენს ვებმისამართზე სამი დაბლო გამოკითხვა ჯი შემდეგი მაყურებელი ხაზზე, საღამო მშვიდობისა გისმენთ. ალო. დიახ, ეთერში ხართ. ალო. გისმენთ ეთერში, ბრძანდებით ქალბატონო. გამარჯობა. გამარჯობა. გისმენთ. აუცილებლად დიახ. რატომ? რატომ არის საჭირო რევოლუცია ხელისუფლების შესაძლებლად? რატომ? უკვე გადავირიეთ, აღარა ვართ უკვე ადამიანები და როგორ შეიძლება რომ რევოლუცია არ მოეწყოს? რევოლუცია კი არა, უფრო მეტი უნდა. გასაგებია. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. გთხოვთ აქტიურად ჩვენს ვებმისამართზე სამი დაბლო გამოკითხვა ჯი გადაცემა ეთერში რამდენიმე წუთში დაბრუნდება. გამოკითხვა ეთერში ბრუნდება და მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ჩვენს დღევანდელ შეკითხვას. რევოლუციის თარიღის დანიშნვის შემთხვევაში მიიღებთ თუ არა მასში მონაწილეობას? გთხოვთ აქტიურად ჩვენს ვებმისამართზე სამი დაბლო გამოკითხვა ჯი და დაგვირეკოთ პირდაპირ ეთერში ტელეფონის ნომერზე 317-994. მაყურებელი ეთერში, საღამო მშვიდობისა გისმენთ. მოგესალმებით. გამარჯობა. იმ ქვეყანაში, სადაც მცირეწლოვანი ბავშვები შიმშილით იხოცება, იქ რევოლუცია
სრულიადაც არ არის უცხო რომ მოხდეს და მოხდება კიდევაც და ყველაზე მთავარი ხელისუფალი და პრეზიდენტი უნდა გასამართლეს ლინჩის წესით. აი ეს არის ჩემი მოსაზრება. მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994 და გთხოვთი აქტიურად ასევე ჩვენს ვებმისამართზე 3W გამოკითხვა. ჯერ შემდეგი მაყურებელი ეთერში საღამო მშვიდობის აგისმენთ. გამარჯობა ხალხო. გამარჯობა ეთერში. ჯერ მინდა რომ თქვენი გითხრათ გადაცემა ძალიან მომწონს და თქვენი მეტყველება ძალიან კაი მეტყველება გაქვს. ეხლა რაც შეეხება რევოლუციას. რა თქმა უნდა მოხდეს, მით უმეტეს მე მაშინდელი დადგმულ რევოლუციაში არ მიმიღია მონაწილეობა და არც მინდოდა რომ შევარდნაძე წასულიყო, იმიტომ რომ ესენი რომ მოსულიყვნენ. მაგრამ მარტო სააკაშვილი კი არა, მთლიანად მთავრობა უნდა გაუშვათ და ის ოპოზიციაც უნდა გაიწმინდოს. ამ შეკითხვას თქვენს დაგისვამთ ერთ-ერთ მაყურებელს დაგისვამთ. თქვენ როგორ ფიქრობთ, აქვს თუ არა მნიშვნელობა ამ შემთხვევაში, თქვა რევოლუციის ორგანიზატორებს, ანუ პოლიტიკურ ლიდერებზე საუბრობენ? ვინ იქნება თქვა? არა აქვს მნიშვნელობა. ეხლა ლიდერზე რო ლაპარაკობენ, რომ აი ხალხი ლიდერს ეთხოვსო. ეხლა ლიდერს კი არ ვითხოვთ. რომ აი დაუშვათ მერე ის პრეზიდენტად წამოგვიჯდეს. არავით არ შემთხვევაში, თუ კი დაიმსახურებს, იმ შემთხვევაში ვინც ის აირჩევა, ვინც ღირსი იქნება. უბრალოდ ეხლა მე რო 300 კაცი თვალ გავიდე, ხო? ხომ ვერაფერს ვერ გავაკეთებ. ამას უნდა მობილიზაცია ხალხის, რომ ხალხი გამოვიდეს, მოუწოდოს და წინ გაუძღვეს ხალხს, თორე იმიტომ კი არა რომ არიქა ის პრეზიდენტად დავსვათ და ჩავაბაროთ მთელი ქვეყანა, როგორც სააკაშვილმა ჩაიბარა. არა, მერე უნდა ჩატარდეს არჩევნები და ვინც გაიმარჯვებს, ის უნდა მოვიდეს. მადლობა. ლიდერი იქნება თუ არა ლიდერი. მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994 და ასევე შეგახსენებთ ჩვენს ინტერნეტ მონაცემებს ამ დროისთვის რევოლუციის თარიღის დანიშნვის შემთხვევაში მასში მონაწილეობის მიღებას გამოკითხულთა 77% აპირებს. 16% ამ მონაწილეობას გამორიცხავს, ხოლო შეკითხვაზე დაახლოებით 7% პასუხი არ აქვს. შემდეგი მაყურებელი ეთერში, საღამო მშვიდობის აგისმენთ. საღამშვიდობის გამარჯობა. დღეს ძალიან კარგად გამოიყურებით. მადლობა. საღამოს ჯერ ერთი. რევოლუციასავით ბედნიერი არ არსებობს. აი რევოლუციაში მონაწილე ადამიანისავით ბედნიერი ადამიანი არ არსებობს. მე სამი რევოლუციის მონაწილე ვარ ქალბატონო ნატია. 56 წელს იქ ხეზე ვიდექი სტალინის ძეგლთან ვიდექით ახალგაზრდობა სტალინის და იმის დასაცავად რევოლუციას. შემდეგი რევოლუცია გაჭირვების რევოლუცია იყო, როცა წინააღმდეგ იდგა განსახურდება სტავრობასთან ისა ოპოზიციონერები რო იდგნენ. მაგრამ პირველი ნაწილი იმ რევოლუციისა, რომელსაც თვითონ მერე გადატრიალება რომ მოახდინეს და მერე ნუ ეს სხვა ამბავია სურათ მოხდა ეს. შესაბამისად ვარდების რევოლუციაშიც გიქნებათ თქვენ მონაწილეობა. ვარდების რევოლუციაში გრძნობდი პირველ დღეს ბედნიერად თავს, იმიტომ რომ იქ რო ძეგლი რომ მოვიტანე შევარდნაძეს და მის აღმასკომიდან გადმოვაგდეთ, მონაწილეობდი და ჩემზე ბედნიერი კაცი არისო, ფიქრობდი რომ ეს არის და გამოიმარჯვა. ხალხმა მოვიდა ახალგაზრდა თაობა, დაუძღვება ხალხს წინ და ბედნიერები ვიქნებითო, მაგრამ არ გამოდგა ქალბატონო ნათია ესე. მოვიდნენ ისეთი ხალხი, რომლებსაც არ და როგორ ფიქრობთ, შეძლებს თუ არა ჩვენი ქვეყანა კიდევ ერთი რევოლუციის გადატანას? ძალიან კარგად. ქართველი ხალხი გადაიტანს კიდევ ორ რევოლუციას, ოღონდ იყოს თავისუფალი. დიახ. ქართველი ხალხი ვერ აიტანს იმას, რომ მის წინააღმდეგ იდგნენ ისეთი ადამიანები, რომლებიც არარაობა არიან და არაფერს არ წარმოადგენენ. არც განათლებით, არც ოჯახის შვილობით, არც ჯენტლმენობით და არც არაფრით. ესეთი ღირსნი არიან, რომ გადმოგდებულნი კი არა, გასახლებული უნდა იყვნენ საქართველოსთან. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994 და ასევე გთხოვთ აქტიურად ჩვენს ვებმისამართზე 3W გამოკითხვა. ჯერ შემდეგი მაყურებელი ეთერში, საღამო მშვიდობის აგისმენთ. ალო. გამარჯობა, ეთერში ხართ. ჯერ ერთი გავარკვიოთ, რა არის რევოლუცია. დიახ, რა არის რევოლუცია. მე ვილაპარაკობ და თქვენს გაგებეთ, რევოლუცია არის რაღაც არეულება. რა არის რევოლუცია? თქვენ გაგყურებელი. ტიმირიაძეების ფოტოსინთეზი რევოლუცია არ არის? დიახ. კინო რევოლუცია არ არის? ეს ინტერნეტი რევოლუცია არ არის? კი ბატონო, შესაბამისად ამ სიტყვას არ აქვს. ჯერ გავარკვიოთ, რა არის რევოლუცია და მე მოუწოდეთ, მოხვალ თუ არა. თქვენ როგორ ფიქრობთ? და რევოლუცია ყოველთვის მოაქვს რევოლუციას სიკეთე. დიახ. და კონტრრევოლუციას მოაქვს აი ეს რაც მოიტანა.
ამ შემთხვევაში რა ასეთქვით დღევანდელ შეკითხვასთან დაკავშირებით? სახალხო კრების მე რევოლუცია, მე უნდა გავიგო, რევოლუცია იქნება თუ არ იქნება რევოლუცია და მე უკვე ვიფიქრებ, მოვალ თუ არა. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994 და ასევე გთხოვთ აქტიურად ჩვენს ვებმისამართზე 3W გამოკითხვა G. შემდეგი მაყურებელი ეთერში საღამო მშვიდობისა გისმით. აუცილებლად მთელი ოჯახი მივიღებთ მონაწილეობას და ლიდერი რაც შეიძლება გყავს ქალბატონი ნონა გაფრინდაშვილი. დიახ. და აუცილებლად ბოლომდე გავყვები ქალბატონ ნონას და ყველას მოუწოდებ რომ დადგნენ ქალბატონ ნონა გაფრინდაშვილის გვერდით. რატომ ფიქრობთ რომ ხელისუფლების შეცვლას თქვა რევოლუციის გარდა ანუ ამ გზის გარდა არ აქვს ალტერნატივა? ახლეთ ერთი ფაქტი, თუნდაც ერთი თუნდაც უმნიშვნელო ფაქტი, რაც დათმო 7 წლის განმავლობაში ხელისუფლებამ. თუნდაც ერთ ფაქტს დამისახელებთ, მაშინ მიუღებელი იქნება რევოლუცია. გასაგებია. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994. ამ დროისთვის ინტერნეტ მონაცემებს მოგახსენებთ. გამოკითხულთა 77% კვლავინდებურად აპირებს რევოლუციის თარიღის დანიშნვის შემთხვევაში მასში მონაწილეობას. 14% გამორიცხავს რევოლუციის თარიღის დანიშნვის შემთხვევაში მასში მონაწილეობას, ხოლო გამოკითხულთა 8% შეკითხვაზე პასუხი არ აქვს. შემდეგი მაყურებელი ეთერში საღამო მშვიდობისა გისმით. გამარჯობათ ნათია. გამარჯობა გისმით. დიდი პატივისცემით მოგესალმებით, მივიღებთ აუცილებლად მონაწილეობას მთელი ოჯახით. თქვენ როგორ ფიქრობთ, ანუ იმ შემთხვევაში, ხშირ შემთხვევაში რევოლუციის შედეგები როგორც ესე არის უკონტროლო ხოლმე? ანუ გამოიწოს თუ არა რაიმე სახის რყევას ეს ქვეყანაში? ან რამდენად საშიშია ქვეყნისთვის კიდევ ერთი რევოლუცია? Ну, მართალი ეს თავრობაზე ნამეტანი არა ადეკვატურია, მაგრამ გაუძლებთ ალბათ ქართველები. სხვა გზა არა გვაქვს. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994. ტელეკომპანია მაესტროში ზარები არ ფილტრება და ნებისმიერ თქვენგანს აქვს საშუალება საკუთარი პოზიცია პირდაპირ ეთერში დააფიქსიროს. ამ დროისთვის 18 სატელეფონო ზარია შემოსული, აქედან 16 ადამიანი მაყურებელი აცხადებს, რომ რევოლუციის თარიღის დანიშნვის შემთხვევაში ისინი მასში მონაწილეობას მიიღებენ. შემდეგი მაყურებელი ეთერში საღამო მშვიდობისა გისმენთ. საღამო მშვიდობისა. გამარჯობა, ეთერში ხართ. იცით რა, მე ზედ შეცვლების კაცი ვარ. ხალხთან მაქვს ურთიერთობა. კი ბატონო. ძალიან გაჭირებულია ხალხი. საქმეში ვიღაცა ჩაუდგა ერთი რაღაცას შეძახოს. დიახ. გეუბნება მთელი საქართველოს დაიძრება, იმიტომ რომ ხალხს საჭმელი არ აქვს ხალხო. მაგრამ უბედური ხალხი, ქართველი ხალხი რომ როგორი იმედი ჰქონდათ სააკაშვილის, როგორი იმედი ჰქონდათ რომ მოვიდა ახალგაზრდა კაცი და თუმცა ყველა მოდის ფულის აკეთებლად, ეგრე როგორ შეიძლება კაცო და რა გარანტია მაქვს რომ კიდე რევოლუცია მოხდება და კიდე თავის წესდღეობისთვის არიზრუნებს ეს ახალი მოსული თავრობა? აი სწორედ მაგ შეკითხვას დასმენდობა. ვინ არ ვინარია? თქვენ როგორ ფიქრობთ, შეიძლება თუ არა ამ შემთხვევაში საზოგადოების მხრიდან რაიმე ტიპის დაზღვევა, ანუ შედეგებისგან? როგორი იქნება ამ რევოლუციის შედეგები თქვა ხო, რომელზეც საუბრობენ? ის ისეთ აი სააკაშვილმა მოამთინა ვითომ რევოლუცია, მაგრამ ეს რევოლუცია არ იყო, ეს იყო უბრალოდ გადაბარება, გადააბარეს უმტკივნებულოდ სააკაშვილს ეს ყველა. მაგრამ ეხლა სააკაშვილი არ არის ის კაცი, რომ მაგას ძალიან უჭირს დათმოს სკამი. გასაგებია. ვიცი, შეჩეულია კაცი, ხო ხედავ რა გრიალებს. ეხლა უცბად რომ მოგაკლდება ეს პატივისცემა რავალი ამბავია და ამიტომ ერთადერთი თუ კიდე შერჩენია ქართული ხალხის სიყვარული, თუ კიდე შერჩენია, აი როგორც შევარნაძემ გადააბარა, ისე უნდა გადააბაროს ვიღაცას. მაგრამ ეს ვიღაცა უნდა იყოს აუცილებლად ხალხის არჩეული. რევოლუციით არ უნდა ავიყვანოთ ჩვენ პრეზიდენტი. ჩვენ ახლა ეჭერება არ ეპარებოდა არავის, ახლა როგორ არის მიჩვეული იყო ქართველები, რომ ხელმძღვანელი ყავდა თუ ხნიერი კომუნისტი და მოვიდა ახალგაზრდა კაცი და ენდო გასწო ხალხმა და ეს იმაზე უარას გააკეთებდა, რაც შევარანძემ გააკეთა. ეს ნახდა. თუ ახლა კიდე გაწმილდა ქართველი ხალხი, გეუბნებით, აიღებენ ხელში ტოპს. ამოხოცავ, აი ახალი თავრობა რომ მოვა, თუ იგივე გაიმეორა, რაც ამათმა გაიმეორეს, ესენი თუ კიდე ფულის აკეთებლად მოდიან, ესე იგი, ამოხოცავენ გეუბნებით სულალას. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994 და ასევე გეტყვით იმასაც, რომ გადაცემის მეორე ნახევარში ამ თემაზე სასაუბროდ სახალხო წარმომადგენლობითი კრების ერთ-ერთი ლიდერი ბატონი ირაკლი ბათიაშვილი გვეყოლება სტუმრად. შემდეგი მაყურებელი ეთერში საღამო მშვიდობისა გისმენთ. ალო. გამარჯობა, ეთერში ხართ. გამარჯობა. ესე რა მაინტერესებს? ეს მოხუცება, ახალგაზრდა რას ფიქრობს ეს?
რატომ დასუთა შეკითხვა? ახალი თაობა რას უდოს? აი იმინა რევოლუციის საკითხი რაღაცა. ისინი არ ფიქრობენ მომავალისთვის როგორ უნდა იყოს. რამდენი არის ახალგაზრდა, აი ახალგაზრდა ვერ კონცენტრირდებიან რაღაც ამ პრობლემებით, ამ გაჭირებით, ა? თქვენ რას იზრდით? მე რას ვიცი, მე უკვე 55 წელს კაცი ვარ, კი შვილები მყავს, შვილიშვილები მყავს და ფიქრობ მაგათ მომავალზე უკეთესით იყო რაღაცა. ანუ თქვენ მიიღებთ თქვა თარიღის დანიშნვის შემთხვევაში ამ რევოლუციაში? შვილიშვილების გულისთვის ძალიან დაბა რას ვიცი, დაიღალათ ხალხი, დაიღალა, აი დაიღალა ნამდვილად ხალხი რა, ყველანაირი დაიღალა. უკვე არიცის რა. ეს უკვე ახალგაზრდები ახსენეთ, რომლებიც თქვენ ოჯახში გყავთ, როგორც მიხვდი, რა პოზიციაზე არიან ისინი? რა იზერენ უმუშევრები, 200 წელს უმუშევრები არიან და არ ვიცი როგორ დაвихმარი, დაвихმარო, არ ვიცი რა. დასახმება, დასახმება და ეს დასახმება არის რა. ეს დასახმება ლუკვიპურია ვერ შეულობს ხალხს, ნუ ეს არის დასახმება. დასახმება, მადლობა ზარისთვის. მადლობა ზარისთვის, მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994 და ასევე გთხოვთი აქტიურად ჩვენს ვებმისამართზე 3W გამოკითხვა G. რევოლუციის თარიღის დანიშნვის შემთხვევაში მიიღებთ თუ არა მასში მონაწილეობას, ამ შეკითხვაზე პასუხით შემდეგი მაყურებელი ეთერში. საღამო მშვიდობისა გისმენთ. გამარჯობა, ეთერში ხართ. შეცვლა სამწუხაროდ კავშირი, ამ დროისთვის მე ინტერნეტ მონაცემებს მოგახსენებთ. გამოკითხულთა 67% რევოლუციის თარიღის დანიშნვის შემთხვევაში მასში მონაწილეობას აპირებს. 14% გამორიცხავს მასში მონაწილეობას, ხოლო გამოკითხულთა თითქმის 8%-ს ამ შეკითხვაზე პასუხი არ აქვს. შემდეგი მაყურებელი ეთერში, საღამო მშვიდობისა გისმენთ. გამარჯობა, ეთერში ხართ. გამარჯობა, გისმენთ. ტექნიკური ხარვეზი, რომელიც მე მგონი უკვე გამოსწორებული. საღამო მშვიდობ. დიახ, გისმენთ ეთერში ხართ. გამარჯობა, თქვენ ბატონო. საღამო მშვიდობისა. მე მინდა ასეთი რამ თქვა. კი ბატონო. ჩვენ საზოგადოებაში თავის დროზე იყო ასეთი სენტენცია. დიახ. მიყვარს ღვინო დუდუკი ქალები. დიახ. დღესდღეობით ახალგაზრდას მასვი მალხინე მაჭამე. დიახ. მე არ მგონია, რომ რაღაც მოხდეს. საზოგადოება ძალიან დაბალ დონეზეა, მაგხრი. აქ შედეგზე არ არის საუბარი. აქ შედეგზე არ არის საუბარი. სახალხო კრებამ უბრალოდ გააკეთა განცხადება, რომ ისინი დანიშნავენ თარიღს. უბრალოდ საინტერესოდ დავსვით შეკითხვა სწორედ ამის გამო, რომ აპირებს თუ არა საზოგადოება, თქვა თარიღის დასმის შემთხვევაში ამ რევოლუციაში მონაწილეობის მიღებაზე. საინტერესოა თქვენი პოზიციაც. თუ თქვა გაცხადდება თარიღი, თუ ასე თქვა დაიგეგმება. ხალხი იმედ გაცრუებულია, ქალბატონო ნათია. ანუ თქვენ არაპირებთ. აღარავის არენდობა. თქვენ არაპირებთ, როგორც მივხვდი. მე არა. გასაგებია. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994 და ასევე გთხოვთი აქტიურად ჩვენს ვებმისამართზე 3W გამოკითხვა G. შემდეგი მაყურებელი ეთერში, საღამო მშვიდობისა გისმენთ. ალო. დიახ, გისმენთ ეთერში ხართ. ალო. გისმენთ. ალო. ეთერში ბრძანდებით, ქალბატონო. გამარჯობა. ვიცი. რა თქმა უნდა, უნდა გავიდეს ხალხი. თქვენ თავად თუ აპირებთ მაშინ მოწოდებას? და თქვენთვის თუ აქვს მნიშვნელობა, თქვათ, ვინ იქნება ამ საორგანიზაციო საკითხების ხელმძღვანელი? დიახ. იცით რა, ერთი წუთი 50 წლის ვარ და დამნაგებლის ადგილიც ვერ მიშოვეს. მოხო და ვებერი ხარო და ყველგან ვარ იმითხეს. გასაგებია, გასაგებია, მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ამ თემაზე სასაუბროდ გადაცემის მეორე ნახევარში სტუმრად გვეყოლება ბატონი ირაკლი ბათიაშვილი. შემდეგი მაყურებელი ხაზზე, საღამო მშვიდობისა გისმენთ. ალო. დიახ, ეთერში ბრძანდებით. გამარჯობა. იცით რა, აბსოლუტურად ყველა აი რაც კი იყო აი იპოდრომიდან დაწყებული სტადიონი, იმედის დაცვა, რიყეზე, ყინული, თოვლი და ისეთი ბედნიერები ვიყავით, სულ ყველა იმდრო ვიყავით ერთად და გვჯეროდა რომ აუცილებლად სიმართლე გამოიმარჯვებდა. მინდა ვიყო იქ სადაც დათო მაღრაძეა. დიახ. სადაც ზაზა პაპუაშვილია, სადაც გია ბურჯანაძეა, სადაც შოთიკო გლურჯიძეა, სადაც ნონა გაფრინდაშვილია და აი ეს ადამიანები რატომღაც დარწმუნებული ვარ ქვეცნობიერში, რომ კაცებად დარჩებია. გასაგებია თქვენი პოზიცია. არ ვიცი ხა დათო მაღრაძეს რა შეშლის.
გასაგებია მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994 და ასევე გთხოვთ აქტიურად ჩვენს ვებმისამართზე 3W გამოკითხვაჯი, რომლის შედეგებიც ამ დროისთვის შემდეგნაირად გამოიყურება. გამოკითხულთა 78% რევოლუციის თარიღის დანიშნვის შემთხვევაში მასში მონაწილეობის მიღებას აპირებს. 13% მონაწილეობას გამორიცხავს, ხოლო 8% ამ შეკითხვაზე პასუხი არ აქვს. დღევანდელ გადაცემაში პირდაპირ ეთერში მოხერხდა 23 სატელეფონო ზარის მიღება. აქედან 20 მაყურებელი რევოლუციის თარიღის გაცხადების შემთხვევაში მასში მონაწილეობას აპირებს, 2 მაყურებელი გამორიცხავს, ხოლო 1 მაყურებელს შეკითხვაზე პასუხი არ ჰქონდა. გამოკითხვა ეთერში დაპირებისამებ ირაკლი ბათიაშვილთან ერთად დაგიბრუნდებათ. გამოკითხვა დაპირებისამებ სახალხო წარმომადგენლობითი კრების ერთ-ერთ ლიდერთან ბატონ ირაკლი ბათიაშვილთან ერთად გიბრუნდებათ ეთერში. ბატონო ირაკლი, საღამო მშვიდობისა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ბატონო ირაკლი, სახალხო კრებამ საკმაოდ ხმამაღალი განცხადება გააკეთა ბრწყინვალე შვიდეულის შემდეგ, როგორც ნონა გაფრინდაშვილმა განაცხადა. სახალხო კრება დაასახელებს კონკრეტულ თარიღს, რის შემდეგაც ხელისუფლებას მიეცემა 24 საათიანი ვადა წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი მიიღებენ რევოლუციას. სწორედ ამ შინაარსის განცხადება გააკეთა ქალბატონმა ნინო ბურჯანაძემაც და ასევე მოუწოდა ჯარს და პოლიციას უბრალოდ ხალხის მხარეს დამდგარიყო. საინტერესო აღმოჩნდა დღევანდელი გამოკითხვის შედეგები, რადგან გამოკითხულთა აბსოლუტური უმრავლესობა მომხრია რევოლუციის, თქვა თარიღის გაცხადების შემთხვევაში მასში მონაწილეობაზე, თუმცა ასევე ამატებს, რომ არა აქვს მნიშვნელობა, ვინ იქნება რევოლუციის, თქვა ორგანიზატორი პოლიტიკური ჯგუფი. ანუ მათთვის არ არის მთავარი, ვინ მოაწყობს ამ რევოლუციას. რა სადამდე შეიძლება მიგვიყანოს ამან, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის თქვა ის ტენდენცია, რომელიც საზოგადოებაში უნდა არსებობდეს, თქვა არ არსებობს საზოგადოება მარიწოდეს, რომელი პოლიტიკური ლიდერი სჭირდება მას ხელისუფლების სათავეში. მე მინდა პირველ რიგში აღვნიშნო, რომ ის რაც გუშინი თქვა, ესე იგი ამ დიდ შეკრებაზე, თბილისის შეკრებაზე, ეს იყო ლოგიკური შედეგი იმ მუშაობის, სწორედ რომელიც ჩატარდა მთელი ამ თვეების განმავლობაში სახალხო კრების მიერ და ჩვენ მოგვიწია სიარული საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში, სხვადასხვა ქალაქებსა და სოფლებში და მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ დიდი სამუშაო იქნა გაწეული, დაწყებული თბილისი და დამთავრებული ყველა რეგიონები და ის რაც ითქვა, აი ეს განცხადება რაც გაკეთდა, ეს იყო არა რაღაც თქვა ცალკეული პერსონების, რომლებიც აღმასრულებელი საბჭოს წევრები არიან, არა ცალკეული ლიდერები, საითითოული ჩვენთაგანის რაღაც არა სურვილი, არა ნება, არა რაღაც ახირება, არამედ ეს არის ჩვენ დავინახეთ სწორედ აი ამ შეხვედრებში, აი ამ მთელი ამ სამუშაო პერიოდის განმავლობაში, ეს არის თავად ხალხიდან წამოსული დაკვეთა. ხალხის სურვილი, ხალხიდან, საზოგადოებიდან წამოსული იმპულსები, როგორც დედაქალაქში ყოფი მოსახლეობიდან, ასევე რეგიონში ყოფი მოსახლეობა. ხალხი ითხოვს ძირეულ კარდინალურ ცვლილებებს. ესე იგი, აღარ შეუძლია არავის უკვე ძველებურად ცხოვრება. და აქ დგება საკითხი ეს. ესე იგი, პოლიტიკაში, აი გუშინაც ჩვენ სხვა შორის ქონდა ამაზე ლაპარაკი, და რომ ეს არის ყველაფერი არის ძალიან მარტივად. ამას არ ჭირდება ბევრი ტვინის ჭყლეტო და ფილოსოფია, რაღაც ახლის გამოგონება. ასე იგი, პოლიტიკა იცით უკვე ახლა რამდენი საუკუნის განმავლობაში არსებობს და პოლიტიკური პროცესებს, ესე იგი, არა მარტო საქართველოში, მსოფლიოში ყოველთვის თავისებური კანონზომიერებები ჰქონდა და არსებობს ცვლილების ორი გზა. არსებობს არჩევნების გზით და არსებობს სწორედ აი ესეთი რევოლუციური ძვრების გზით. სხვა მესამე გზა, მე მინდა გითხრათ, მესამე გზა არის გამორიცხული და ახლა მე მინდა ახაც აღვნიშნო. რა თქმა უნდა, მე მგონი ყველა ჩვენთაგანს, თქვენს, მეც, სულ ყველას გვირჩევნია რა თქმა უნდა, რომ მშვიდად, წყნარად, უმტკივნეულოდ არჩევნების გზით მოხდეს. როგორ არ გვინდა, მეც მინდა და სულ ყველას გვინდა ეს, მაგრამ ხომ ხედავთ კაცო, რომ ეს ხელისუფლება სააკაშვილი და მისი ეს კრიმინალური გუნდი არანაირ დათმობებზე რო წაუსრელები არ არიან. ბადერეკლი, სწორედ ხელისუფლებაზე მიდგეთ. აი მე მინდა დავამთავრო. თვით საარჩევნო, ესე იგი წარმოგიდგენიათ, საარჩევნო კანონმდებლობაშიც კი არ უნდათ რაღაც დათმობებზე წამოვიდნენ და იმაზე აღარ ვლაპარაკობო, რეალურად არჩევნებზე, ესე იგი, რამე დათმობაზე წამოვლენ და ასეთ შემთხვევაში რჩება ორი გზა.
ან უნდა ჩვენ შევეგუოთ ამ ვითარებას, არ ვაწვალოთ არც ხალხი, არ მოვატყუოთ არც ხალხი და არ ვაწვალოთ არ მოვატყუოთ ასევე საკუთარი თავი და არის მეორე გზა, თუ ჩვენ გძნობთ ჩვენ თავში აი ამ მოქალაქეობრივ ვალდებულებას საკუთარი ხალხის წინაშე, საკუთარი შვილების წინაშე, მომავალი თაობების წინაშე, რა თქმა უნდა, ჩვენ ვალდებული ვართ, გავაკეთოთ ყველაფერი აი ამ სერიოზული ცვლილებებისა. ბატონო რეკლი, ხელისუფლება ხშირ შემთხვევაში სიტყვა რევოლუციის ხსენებასთან ერთად დაუცლებლად იხსენებს ასევე 90-იან წლებს და საზოგადოებას ახსენებს ამ პერიოდს და ამბობს, რომ საქართველოს ამ შემთხვევაში, თქვათ რევოლუციის შემთხვევაში, აუცილებლად დაუბრუნდება იმ ბრჭყალებში ბნელ წარსულს. თქვა როგორ ფიქრობთ, რამდენად არის იმის შესაძლებლობა, თქვა რევოლუციის შემთხვევაში, რომ შედეგები უბრალოდ კონტროლირებადი იყოს, ან თქვა რა გზა არსებობს იმისთვის, რომ ეს შედეგები კონტროლიდან არ გავიდეს? მე საერთოდ სერიოზულად არც მივიჩნევდი რომელიმე ოპონენტისგან ასეთ საუბარს, რაღაც ხმა ხო არ წავიდა. აი ახლა მე მგონი სერიოზულად აი ესეთ რევოლუციური თვითონ ბრჭყალებში ხელისუფლებისგან, რომელიც 24 საათი ლაპარაკობდნენ ვარდების თუ რაღაც ფერად რევოლუციებზე და ასე შემდგომ და ლაპარაკობენ რომ ამ რევოლუციამ 2003 წლის სინამდვილეში ის როგორი რევოლუცია იყო ყველამ კარგად ვიცით, როგორი გათამაშებული, რომ ამან მოუტანა გაბწყინება საქართველოს და ასე შემდგომ და როგორ გაბწყინდა ჩვენი ქვეყანა, ესეც კარგად დავინახეთ, რომ ამ ხელისუფლებისგან ჩვენ მოვისმინოთ რაღაცა კრიტიკა და გახსენება, რომ აი რევოლუციამ რა შეიძლება მოუტანოს ქვეყანას, ეს საერთოდ ასე იგი არასერიოზულია. ყოველ შემთხვევაში სააკაშვილისგან და მისი გუნდისაგან, რაც ეხება თვითონ რევოლუციის ფენომენს, მე მინა გითხრათ რა, ჩვენ ვლაპარაკობთ ჯერ ერთი მშვიდობიან რევოლუციაზე, ეს მინა ხაზგასმით, ესეთი არის თვითონ სურვილი ჩვენში ხალხში საზოგადოებაში. ხო, აი ახლა მე მინდა ახას დავწერო რევოლუციები რო არ ყოფილიყო ისტორიაში, მათ შორის ევროპის ისტორიაში, არც პროგრესი არ იქნებოდა სოციალურ პოლიტიკური თვალსაზრისით, თუმცა რა თქმა უნდა რევოლუციებს ასევე ბევრი გარკვეული ნეგატივი და მანკიერი მხარეებიც თან ახლდა, ამაში ორი აზრი არ არის. ამიტომ ახლა რა შეეცით საქმე, რომ ცხადია ჩვენი ყველას ინტერესი არის, რომ აი ეს ძირეული ცვლილება, რომელიც უნდა მოხდეს დიდი საერთო სახალხო ნების გამოვლინების გზით, იმიტომ რომ სხვა გზა არჩევნების გზა არის ელემენტარულად უკვე გამორიცხული, ჩვენ ყველა დაინტერესებული უნდა ვიყოთ, მთელი საზოგადოება, მთელი პოლიტიკური სპექტრი, ეს შეიძლება ეს იყოს რაც შეიძლება, ესე რომ ვთქვათ, მართვადი პროცესი, კარგად ორგანიზებული პროცესი და მე ვფიქრობ, რომ თვითონ საქართველოს ჩვენ საზოგადოებაში არის ისეთი დონის ცნობიერება, ისეთი დონის შეგნება და საკმაოდ გამოცდილება, რომ ჩვენ ეს სავსებით შესაძლებელია. თუმცა თავად სააკაშვილისგან და მისი ესე რომ ვთქვათ კრიმინალური გუნდისგან ყველაფერი არის მოსალოდნელი, ყველანაირი პროვოკაცია. მე მინდა კიდევ ერთ რაღაც მომენტს გავუსვა რა ხაზი. როდესაც ლაპარაკი არის რომ ვთქვათ რამდენად ეს ჩვენთვის მისა, ბაცო, ესე იგი ეგვიპტეში, სადაც იმ პროცესს რაც ეგვიპტეში მოხდა, მთელი მსოფლიო მიესალმა, თქვენ მე მგონი საქმეში ხართ, ბარაკ ობამადან დაწყებული ევროკავშირი დამთავრებული ავტორიტარული რეჟიმის სათავეში იყო ჰოსნი მუბარაკი, ადამიანი, რომელსაც მთელი მსოფლიო იცნობდა როგორც სოლიდურ, ძალიან სერიოზულ პოლიტიკოსს, მთელ მახლობელ აღმოსავლეთში. და ეს და ამავე დროს ეს იყო პოლიტიკოსი, რომელმაც ეგვიპტეში მართლაც და მოუტანა ეკონომიკური სტაბილურობაც. ეხლა მოდით ეგვიპტის ეკონომიკას, ჩვენ ეკონომიკას ნუ შევადრით. აი ის ვერ აიტანა ხალხმა. ის ვერ აიტანა ეგვიპტელმა ხალხმა. ადამიან ხალხო რომელიც სხვათა შორის სხვა მენტალიტეტის და ფსიქოლოგიის ხონია, ჩვენგან განსხვავებით გაცილებით შეჩეული არიან მორჩილებას, ავტორიტარიზმს და ის ვერ აიტანეს მათ. და ესე იგი ჩვენ პირობებში ეხლა ჩვენ მუბარაკი კი არა ყავს აბსოლუტურად არაადეკვატური ფსიქოლოგიური თვალსაზრისით გაუწონასწორებული პრეზიდენტი, მატყუარა, თანაც ესე იგი მართლაც და ავტორიტარულმა რეჟიმმა აქ მიიღო ყოვლად აუტანელი ხასიათი. მე მინდა კიდევ ერთხელ აი თქვენი ტელევიზია მინდა ძალიან დაგისვათ, მაპატიეთ, გაგაწყვეტინათ. ახალი წლის შემდეგ, ანუ 2011 წლის დასაწყისიდან სიტყვა რევოლუცია უფრო და უფრო ხშირად იხმარება, თქვა, ოპოზიციის მეტყველებაში, პოლიტიკურ მეტყველებაში გულისხმობ.
ხომ არ ფიქრობთ იმას, რომ ხელისუფლება შეუძლია ამ რევოლუციას დაარქვას ელემენტარულად სახელმწიფო გადატრიალების მცდელობა და ყველა ლიდერი უბრალოდ დააპატიმროს? მაშინ მათ უნდა დაიწყონ თავის დაპატიმრებით, იმიტომ რომ ისინი 24 საათი ლაპარაკობენ თავად საკუთარ ვარდების რევოლუციაზე. სიტყვა და ტერმინი რევოლუცია არის მათ მუდმივ ხმარებაში და რა თქმა უნდა ასეთ შემთხვევაში ისინი მივლენ სრულ აბსურდამდე. თუმცა რა თქმა უნდა ამ ხელისუფლებისაგან არის აბსოლუტურად ყველაფერი მოსალოდნელი. მე ახლა რისთვის დამოპატიმრეს ძალიან კარგად გახსოვთ, მე მგონი ინტელექტუალური მხარდაჭერისთვის თუ ინტელექტუალური დახმარებისათვის საერთოდ აბსოლუტურად უაზრო შეთითხნილი ბრალდება ამათგან, რა თქმა უნდა, ყველაფერი, მაგრამ ჩვენ ახლა ჩვენ იმაზე კი არ უნდა ვიფიქროთ, ჩვენ დაგვაპატიმრებენ, არ დაგვაპატიმრებენ, უნდა ვიფიქროთ იმაზე, რომ ქვეყანაში არის უკვე გამოუვალი მდგომარეობა. მე, როდესაც მელაპარაკებოდნენ ზოგიერთი თქვა ტერმინზე სოციალური გენოციდი, ცოტა მე თვითონაც გაზვიადებული მეჩვენებოდა. შეხედეთ რა მდგომარეობა. მე არ ვიცი ბოლო 20 წლის, 30 წლის განმავლობაში როდის მოხდა, რომ შიმშილით ბავში, ესე იგი, დაღუპულიყოს. ხო, ფაქტია, უკვე ადამიანები შიმშილის ზღვარზე კი არა, შიმშილობენ, ნაგავში იქეკება ნახევარი მოსახლეობა. ხო, ფაქტია, რომ ეკონომიკა იმდონის სტაგნაციაზეა, სტაგნაციაშია, რომ პრეზიდენტი ჩვენ კი არ გვატყუებს, უკვე მთელ მსოფლიოს ცდილობს მოატყუოს, რომ დონალდ ტრამპიო მილიონებს დებს საქართველოში ინვესტიციებსო და ამდროს ჩვენ ხო ვიცით, რომ ეს მყნარი სიცრუე, აი ინდონეზია უკვე ურთულესი მდგომარეობა ეს. და მე მინდა გითხრათ ელემენტარულად, ხახნა ჩვენი მოქალაქეობრივი მოვალეობა აი იმ ადამიანებს, რომლებიც ტყვეები არიან და მძევლები არიან ამ ხელისუფლების ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით, ესე იგი, უკვე მე მგონია 100-მდე ასული პოლიტპატიმრების რაოდენობა, უამრავი უკანონო პატიმარი, ნორაკვიციანი რო იქნება, ესე იგი, მძევალი და კიდევ, ესე იგი, რატიმაისურაძე რო გვეყოლება ჩვენ პოლიტპატიმარი და ჩვენ ამას მოვითმენ და რომდენმე უნდა შევებოთ ჩვენ, ესე იგი, უყუროთ როგორ უნდა დალპნენ ეს ხალხი ციხეებში? არ არის ეს ჩვენი მოქალაქეობრივი ვალდებულება? ხომ ხედავთ, რომ არ უნდა ამათ არაფერ დათმობაზე წამოსვლა? მე მივესალმები მუშაობას და ცვლილებას, რომ აი მართლა საარჩევნო გარემოს შეცვლის გზით, რაღაცა ესეთი მეთოდებით, რაღაცა кайგ, მაგრამ არ გამოდის ამათთან არანაირი ლაპარაკი, არაფერზე, არანაირ დათმობაზე წამსვლელები არ არიან და ასეთ შემთხვევაში ასპარესზე, არენაზე გამოდის ხალხი. აი მე მინა კიდევ ერთხელ ის კი არა, ჩვენ ვიღაცას უნდა წავყვეთ, რომ თავარი სუბიექტი, აი სწორედ ეს მოხდა. აი სწორედ ეს მინდა, ბატონო, თავარი სუბიექტი უნდა იყოს ხალხი და ჩვენ იგივე საერთო სახალხო კრება. მე მინა გითხრათ რა, ჩვენ ვინც ვართ? ჩვენ ვართ აბსოლუტურად გახსნილი და ღია კონსოლიდაციისაკენ, კონსოლიდაციისათვის პარტიებთან, პოლიტიკურ ძალებთან, იმ პოლიტიკურ ძალებთან, რომელთაც ნამდვილად უნდათ ამ არსებული მანკიერი რეჟიმის შეცვლა. ბატონ ირაკლი, ნებისმიერ შემთხვევაში, ანუ რევოლუციას ახლავს შედეგები, თქვა პოზიტიური, ნეგატიური, ამას არ აქვს მნიშვნელობა. ვინ იქნება პასუხისმგებელი? ვინ უნდა აიღოს პასუხისმგებლობა? თქვა პოლიტიკურმა ლიდერებმა, საზოგადოებამ, ან ორივე შეიძლება ორივე ერთად? ანუ ვინ არის პასუხისმგებელი ამ შეკითხვაზე? საერთოდ ყველაფერზე დაწყებული იქიდან, რომ რუსის ჯარი 40 კილომეტრში დგას თბილისში და პასუხისმგებლობა დაეკისრება მიხეილ სააკაშვილს და იმის ჩათვლით, რომ 37 თვის ბავშვი გარდაიცვალა შიმშილი და იმის ჩათვლით, რომ ხალხს უკვე ესე ცხოვრება აღარ შეუძლია და რა თქმა უნდა ეს გამწარება, ეს აგრესია და ეს ენერგია ამოხეთქავს. აი პასუხისმგებლობა და ის, რომ დღეს კიდევ ვიმეორებ ამდენი პოლიტპატიმარი და უკანონო პატიმარი ყველი ტებაც ხეებში, პასუხისმგებლობა ეკისრება მიხეილ სააკაშვილს. მე არ მალაპარაკებს არც გამწარება, მე მალაპარაკებს ის, რომ ჩვენ მოქალაქეები ვალდებული ვართ ახლა ერთმანეთს ხელი ხელ ჩავჭიდოთ. ახლა არის მომენტი, ახლა არის ის სიტუაცია, როდესაც ჩვენ ჩვენი სიტყვა უნდა ვთქვათ და ხო ხედავთ, აი თქვენივე ტელევიზიით რა განწყო, თქვენ დიდ საქმეს აკეთებთ ამით მართლა, როდესაც აი ობიექტურ სურათს ხატავთ, რა განწყობილებაა ჩვენ ხალხში, რა განწყობილებაა ხალხს სურს ეს ცვლილება? ირაკლი მათიაშვილს კი არ სურს და ვინ? ეს ცვლილებები სურს ხალხს.
კი ბატონო, მადლობა ბატონო ირაკლის სტუდიაში სტუმრობისთვის. ეს გახლდათ სახალხო წარმომადგენლობითი კრების ერთ-ერთი ლიდერი ირაკლი ბათიაშვილი. ჩვენი დღევანდელი გადაცემის შედეგები შემდეგნაირად გამოიყურება. რევოლუციის თარიღის დანიშნვის შემთხვევაში მასში მონაწილეობას ინტერნეტით გამოკითხული საზოგადოების 78% აპირებს. 13% გამორიცხავს ამ მონაწილეობას, ხოლო 7% პასუხი არ აქვს. რაც შეეხება პირდაპირ ეთერში მიღებულ სატელეფონო ზარებს, მოხერხდა 23 მაყურებლის მოსმენა პირდაპირ ეთერში, აქედან 20 მაყურებელი რევოლუციის თარიღის გაცხადების შემთხვევაში მასში მონაწილეობას მიიღებს, ორმა მაყურებელმა უარი თქვა, ხოლო ერთ მაყურებელს ამ შეკითხვაზე პასუხი არ ჰქონდა. არგუმენტებში თია სიჭინავასთან ერთად ნუგზარ ციკლაური და დავით ზურაბიშვილი განათლების რეფორმებზე და განათლების სისტემაში არსებულ პრობლემებთან დაკავშირებით ისაუბრებენ. ხვალამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.